მოგესალმებით მეგობრებო, როგორ ახართ? მოგესალმებით, როგორ ახართ? დღეს ჩვენ ვიღებთ Brawl Stars, როგორც ხედავთ, დაალაიქეთ ვიდეო გამოიწერეთ. მეგობრებო, როგორც იცით, ნიკასთან ერთად ოღონდ ვის იმ ნიკასთან და ლუკასთან ერთად რო გადავიღეთ, მაგას ნიკასთან არ. მაგას გადავიღე 50 გამომწერებს, ჯერჯერობით 45-ზეც არ ვართ. არ მიდის დიდი აქტიურობა გამომწერების მომატებაში, მაგრამ დღეს ვიღებთ ჩემ მეორე კლასელთან ნიკასთან ერთად და აბა ნიკა მიესალმე. მიესალმე. გამარჯობათ. მეგობრებო, ცოტა მეგობრებო, ჯუფეროს დაიდეთ მოგესალმებით მეც. მოგესალმებით. მოკლედ მეგობრებო, დაალაიქეთ აუცილებლად და ყოველ სამ გამომწერზე და ყოველ სამ ლაიქზე მოვა ნიკა, ხო? როგორ დიახაც, რატომ არა ერთი? ვაფშე ერთ-ერთ ლაიქზე, არა სამზე, მეგობრებო, სკოლაში ბევრ დავალებებს მოკლედ მეგობრებო, დაგიბრუნდით. სამ გამომწერს უკვე გადავცით რა, სამი გამომწერს. ხო, მეგობრებო, დაგიბრუნდით. ჩემი და მეგობრებო, ახლა აქ და როდესაც გაიზარდება ჩემი და აუცილებლად ჩემი და გამარჯობა. აი მოგესალმათ მეგობრებო. ჩინელას თუ მეგობრებო, ჩვენი დის მაგრამ შენ YouTube რო ხო, რაღაცებს ეძებს თამაშობს მეგობრებო. მეგობრებო, აუცილებლად დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი, თუ გინდათ ნიკა უფრო მალე და მალე მოვიდეს. აუ, რეკი მყავს მეგობრებო, გამოკეთილი სახლში რა მეგობრებო. მეგობრებო, ეხლა ვაჟიკოს გამომწერი არ მოგყავთ. ბიჭო, აი, ესე ნიკა ხო ბიჭო, ტრიო აიჩიე, ტრიო. ნიკა გამოგვიწერე. გამომწერ ვყავართ. მეგობრებო, ეს ვიდეო გამოვა 8 წუთიანი მინიმუმ. გამოგვიწერე მეთქი. მე უკვე გამოგიწერე. აა, კაი. აი მეგობრებო, გამოწერილი ვყავართ. აუცილებლად გამოგვიწერეთ მხოლოდ და მხოლოდ მეგობრებო, ექვსი გამომწერი. კლასელისავით გაიმეორეთ. ხო? ექვსი გამომწერი თუ დაჟე ხუთი უკვე და მეგობრებო გთხოვთ ხუთი გამომწერი თუ ოთხი გამომწერი კი არა, ხუთი, ოთხი, ხუთი, ექვსი გამომწერი გვაქვს. ეს ორი თუ არ გაფუჭები რაღაცეებს, შეიძლება მოვიგოთ, არ ვიცი ამ ებიზე რა ხდება. ჩემი მაგარი კლასელი. მეგობრებო მართალ ძებობს. მოკვდი ბიჭო. აუ ბიჭო რას აკეთებ ლუკა? ბიბითიც მე უნდა ვითამაშო, ითამაშე წესიურად. დაიცა მეგობრებო, ოდნავ ღადაობა ვიდეო გამოვა. რადგან ჩვენი კლასელი ღადაობს და დღევანდელი ვიდეო გამოვა ცოტა ღადაობა. ღადაობა რა? სასაცილო ვიდეო გამოვა მეგობრებო, რადგან ჩვენი კლასელი ღადაობს. ხუთი ვიდეო გადავიღეთ უკვე. ითიშება ხოლმე და იმედია ახლა აღარ გაითიშება. აუ, ჩემი ძმა გაიყვანა მეგობრებო. მეგობრებო, ჩემი ძმა გაიყვანა მეგობრებო. ნიკა, ხალხს კიდე რაც ეტყვი, აბა? ნიკაში და იქ პირველად დავიძახე ჩემ ცხოვრებაში. აუ, ნუ ლაპარაკობ რა ეხლა. კაი, დაგიბრუნდით მეგობრებო ერთ. არ მოიწერე რო. კაი, დაგიბრუნდით მეგობრებო, იმიტომ რომ ჩემი კლასელი ძალიან მწარე ღადაობებს ამბობს და ვერ ჩავსვამთ ეგ. მე მითიკი, მითიკი ბიჭო, მითიკი, მითიკი. ტელეფონში რა მაგარია. ო, მეგობრებო! ეს გამოვიდა მაგარი ვიდეო. ასე რომ ვთქვათ და უნდა დაალაიქო ბრაულერი დავაგდეთ მეგობრებო. ეს ბრაულერი. პირველად მეგობრებო ვიდეოში ბრაულერი. პირველად ბიჭო ბრაულერი დავაგდეთ ვიდეოში, ე. გილოცა, ტაში ტაში ურა. ტაში ტაში ურა, ტაში ტაში ურა. ყველა და ქეიფობა და სიმღერები. გინდა ვიყო ჯაკი ჩანი, გინდა ვიყო? ჯეკი ჩანი კი. ჯაკი ჩანი, აგე ეს არის. ეგ თხრელ ჯეკი ჩანია. მეგობრებო, ძალიან ბევრს ღადაობს ჩვენ კლასელი და აი მეგობრებო, მე ღადაობის ხასიათი ვარ. მე მეგობრებო ნიკამ თქვა რომ ღადაობის ხასიათზე ვარო. იყოს დღე. მეგობრებო გთხოვთ. მეგობრებო, აუცილებლად უნდა დაალაიქოთ ეს ვიდეო, გამოიწეროთ არხი, რადგან აი ესეთი მაგარი ბრაულერი დავაგდეთ. ეპიკია. არა, ახლა ესეთი მაგარი ბრაულერი დედა მოვა და რაღაცა რა. ვაჟიკო, რა დააგდე, რა დააგდე? აი ეს ცოცხლს რო ნაგავი, ნაგავი. აგე ნაგავი, ნაგვესუნა. ნაგვესუნა. აში დააგდე? ჰა? აში? ბიჭო, ნაგავს რო გადაარტყავს, ხო იცი იმას, ეგ დავაგდე. ო, თითო. მასწავლებელი იმას რო უტყევს აი ხელებზე იმ რაღაცას. აი ხო. კაი ბიჭო, კაი, გაჩვენე. ჩემი კაი. ხუთი ბიჭები არიან, ვიშველეთ. თუ ეჩქარებოდათ მოგება გუშინ ვერ მოიგით მეგობრებო. ესე ტელეფონით ამობრუნებულია თამაში. თუ ესე მაგარ გინდა შენ რომ მოგება წადი სკოლაში, კიდე წადი გამოვიცეთ, მოიგე ყველაზე არა. მაგარი მოსწავლე სკოლაში. მეგობრებო, აუცილებლად დაალაიქეთ, რადგან ვღადაობთ მაგრად. მე მგონი ვიდეო არ რჩება. თუ სამ მომიმატეთ, მეორე აუ ემზია, ემზია. რა სამ გამომწევს მას? სამ გამომწევს სამ ლაიქს თუ მოვიმატეთ ეს მეგობრებო აუცილებლად სამ ლაიქზე მეც თუ მოვიმატებთ აუცილებლად გადავიღებთ უფრო დიდხნიან ვიდეოს ნიკასთან ერთად, ხო ნიკა? მეგობრებო, გასულია მგონი. და უფრო მეგობრებო, უფრო და უფრო მეტ ვიდეოებს დავდებთ. ხო ნიკა? სნაიპერი მომყალი მეგობრებო. ნიკა, რაც უფრო მეტი ლაიქი მოგვემატება, ხო უფრო მეტ ვიდეოს გადავიღებთ ჩემთან ერთად და უფრო ხო დიდხნიანს. ხო მეგობრებო, თუ გინდათ რომ უფრო ბევრი ვიღადაოთ ნიკასთან ერთად, დაგვიწერეთ კომენტარებში. ვიღადაოთ არა ვიცინოთ. ხო. იქ ცოტა ახალ შენ პატარა ხარ ძმაო. ნიკა მიდი აბა ჩვენ მეგობრებს რამე ღადაობა მოუყევი. მაგარი რაღაცა უნდა გითხრათ. ვაჟიკო გამოიწერეთ. ეგა მაგარი რაღაცა. ეგ ღადაობა არა, ეგ მაგარი რაღაცა ხო. ჩემი ჭიან ბიჭო, ვიდეოში კიდე რომ ვიყო. ხო, კიდე ვიდეოში რო იყო, აუცილებლად უნდა გამოგვიწეროთ. მეგობრებო, არ შეიმჩნიოთ ესე რომ ლაპარაკი. ჩემი გამოგვიწეროთ. გუშინ ვერ მოიგე. მოკლედ, მეგობრებო, დღეისთვის სულ ეს იყო, რადგან დიდი აქტიურობა არ იყო და ნიკასთან ერთად დიდი ვიდეო არ გამოვიდა, ხო ნიკა, რადგან დიდი აქტიურობა არ იყო. ბავშვო, იდეა მაქვს, იდეა მაქვს. ნიკა, ნიკა. გაჩნო ჩემი იდეა? ნიკა, სირიუსი. სირიუსი დააგდო. მეგობრებო, კი და ნიკა. ხო. ბიჭო, ისე რა ქვია? დიდი აქტიურობა არ იყო და დიდ ვიდეოს არ ვიღებთ, ხო? შენთან ერთად. რატო არ იყო დიდი ვიდეო, რა არის? იმიტომ რომ დიდი აქტიურობა არ იყო. მხოლოდ ორი გამომწერი მოგვიმატა გუშინ წინ ეგეც. რაც უფრო მეტი ლაიქი და რაც უფრო დიდი აქტიურობა იქნება, აუცილებლად უფრო დიდ ვიდეოს გადავიღებთ და ხვალ დიდი აქტიურობა იქნება, ვიდი დაიწყე. ხვალ დაიდება შემდეგი ვიდეო 5 საათზე არა, მაგრამ დაიდება ხო 7-ზე დაიდება ან 8-ზე, ან 8:30-ზე ელოდეთ მეგობრებო. შეიძლება ხვალ ვერ დაიდოს, რადგან საქართველო ისრაელის თამაშია მეგობრებო. და ნახვამდის ხო ნიკა? ნახვამდის! ნახვამდის!.